ხორბალი არის ქვეყნის დამოუკიდებლობის უმთავრესი გარანტი. არა მარტო ქვეყნის, თვითონ ადამიანის, კაცის, რომელსაც გააჩნია ხორბალი და პური, იგი დამოუკიდებელია. თუ ქვეყანას არ გააჩნია პური, ის დამოუკიდებელი ვერასოდეს ვერ იქნება. ფირმა ლომთაგორაში წარმოებს პირველადი მეთესლეობა ყველა იმ პერსპექტიული ჯიშისა, რომელიც უკვე ელოდება დარეგისტრირებას. ჩვენ წინასწარ ვემზადებით, რომ თუ მოხდა ჯიშის დარეგისტრირება, მზად ვიყოთ, რომ ეს ჯიში უკვე ელიტური თაობა უკვე ჩვენ შეგვიძლია იმისი გავყიდოთ. ისეთი სანერგეებია ჩვენთან, რომელიც ადაპტირებულია, ესე იგი მისი მიმართულება არის ან ბარის მიმართულება აქვს, ან მთის მიმართულება აქვს, ან აქვს ჭარბტენიანობის მიმართულებით, ან გვალვაგამძლეობის მიმართულებით. აი ესეთი სანერგეებია და ასევე ზონალობის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია აი ამ მიღებული ჯიშების გაშვება. ჯიშის დასახასიათებლად ყველაზე მთავარი არის მისი მოსავლიანობა და მისი თვისებები, ხარისხი, გამძლეობა დაავადებების მიმართ. აი ამ 80 ჯიშიდან, რომელზედაც მე გესაუბრებოდით, ჯიშები, რომელთა მოსავლიანობა 5 ტონას და 10 ტონას აღემატება, არიან ჯერჯერობით სტაბილური. შედეგები არის შთამბეჭდავი. 80 ჯიში. ეს არ არის ხუმრობა საქმე, ეს არის დიდი ინსტიტუტების ნამუშევარი. აი 20 წლის განმავლობაში სელექციაში ხორბალში რომ არაფერი გააკეთო საქართველოს, ის ეყოფა. იმდენად მნიშვნელოვანი ჯიშები გვაქვს მიღებული. ერთ-ერთი ჯიში ვთქვათ, ლომთაგორა 411, რომლის თავთავის წონა 16 გრამს აღემატება, 16 გრამს. მარტო თავთავის, აი ახლა გამოლეწილი მარცვალი 8 გრამიც რო დარჩეს და 500 თავთავი მივიღოთ 1 კვადრატულ მეტრზე, ეს ნიშნავს 40 ტონას. ეს არის ფანტაზია, გაეცინება ადამიანს, მაგრამ ეს რეალობაა. ამაზე მუშაობა გრძელდება. არავითარ შემთხვევაში ეს ჯიში არ ჩაწვება. ეს არის დაბალღეროიანი, წვილღეროიანი, კრივღეროიანი და მასზე მუშაობა, ანუ გინდ ბიოსასუქებით და თუნდაც მინერალური სასუქებით ძალიან დიდი შედეგების მომცემი იქნება. ამიტომ საჭიროა, რომ აი ამას მიექცეს ყურადღება, აი ამ ჯიშებს, რომელიც ჩვენთან გვაქვს. ამაზე ნაკლები ჯიშები არა გვაქვს, სხვა ჯიშებიც ძალიან კარგი ჯიშები გვაქვს. ასეთებია ლომთაგორა 409, ლომთაგორა 140 და კიდევ სხვა ჯიშები, რომლებიც ძიცითყვას იტყვიან მომავალში. ეს ჩვენ ვიმყოფებით ლომთაგორას მეურნეობაში. ამ მეურნეობას აქვს დიდი გამოცდილება, უკვე 30 წელიწადზე მეტია. მუშაობს სელექციის მიმართულებით, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. აქ არის შემორჩენილი საკოლექციო მასალები, ნაკვეთები და ყოველწლიურად მიმდინარეობს ახალი გენეტიკური მასალის შექმნა. შემდგომში უკვე გასავრცელებლად ღია კარის დღეზე ტრადიციულად აქ იკრიფებიან ჩვენი ქვეყნიდან სხვადასხვა კუთხეებიდან ფერმერები, მემარცვლეები და ეცნობიან სიახლეებს. ფიქრობ, რომ სასურსათო უზრუნველყოფისთვის ჩვენი ქვეყნის სწორედ ასეთი გამოცდილება არის მნიშვნელოვანი, რომ შემდგომში დაუახლოვდეთ იმ მიზანს, რაც არის ჩვენი სასურსათო უზრუნველყოფა ქვეყნის და ზოგადად ჩვენი ნეტო მწარმოებელი ქვეყნის არსებობა. არა მხოლოდ მემარცვლეობის მიმართულებით, არამედ ფიქრობ, რომ ზოგადად სოფლის მეურნეობის მიმართულებით ეს არის ჩვენი მიზანი და კონკრეტული დარგის შემთხვევაში სწორედ ლომთაგორაა ეს ერთ-ერთი წამყვანი ორგანიზაცია, რომელიც ამ კუთხით მუშაობს. იმისათვის, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ მარცვლეული კულტურების განვითარებას ქვეყანაში, აუცილებელია ამ სექტორის ასეთ მეცნიერული უზრუნველყოფა, სელექცია, ახალი ჯიშების ჩამოტანა მისი
გამოცდა და დარაიონება და გავრცელება ფერმერებში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ჯიშების მოძიება და მისი წარმოება, რასაც გვეწლებია კომპანია ლონთაგორა საკმაოდ წარმატებულად ახორციელებს. დონორი ორგანიზაციების დახმარებით, სახელმწიფოს დახმარებით, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობენ გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევით ცენტრთან. ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით არამარტო ლონთაგორასთან, ყველა ვინც არის სელექციით დაკავებული მეურნეობები, მათ უჭერდით მხარს და მომავალში რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად ძლიერად დაუჭერთ მხარს.